ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა ისევ პოლიტიკურ ასპარეზს ბრუნდება 90-იან წლებში ქვეყნის გათავისუფლებისათვის მებრძოლი პარტიები ერთიანდებიან ოღონდ ამჯერად რუსული აგრესიის წინააღმდეგ. დღეს ეროვნულ ძალებთან კონსულტაციები ეროვნულ დემოკრატიული პარტიის წარმომადგენლებთან გამართეს. მათი თქმით რუსული აგრესიის საფრთხე დღითი დღე იზრდება. კრემლმა საქართველოში დასახლდენი პოლიტიკური ძალები იპოვარის გამოც კონსოლიდაცია აუცილებელი აცხადებდნენ დღეს შეკრებილები. არა რუსულ ინტერვენციას ამ ლოზუნგით ოპოზიციის ერთი ნაწილი ინტენსიურ კონსულტაციებს იწყებს. Ქვეყანა იმყოფება სრული ოკუპაციის მოლოდინის რეჟიმშიც და სამწუხაროდ ეს ისე არ ისმის და არ იგრძნობა როგორც რეალურად უნდა იყოს. Ქვეყანას ემუქრება საფრთხეები როგორც სამხედრო აგრესიის სახით, ქვეყანას ემუქრება საფრთხეები რუსეთისგან პოლიტიკური აგრესიის სახით, იმიტომ რომ რუსეთმა სამწუხაროდ საქართველოში იპოვა დასახლდენი პოლიტიკური ორგანიზაციები, რომელსაც მე არ უწოდებ ოპოზიციას, არამედ უწოდებ რუსულ ძალებს საქართველოში. რუსეთმა ვერ უნდა მოახერხოს, რომ ისევ და ისევ ქართველების ხელით გააფორმოს ის, რაც მან გააკეთა სამხედრო გზით. მე მთავარ საფრთხეს დღეს სწორედ ეს მიმაჩნია, თორე საბოლოო ჯამში ჩვენ მივახცევთ იმას, რომ საქართველო იქნება ერთიანი.